ნახე, რეალურად ქვეტექსტი რა აქვს ჩემ შეკითხვას, რომ ის ემოცია ხო არ მოკვდა? არა, ხო არ ცვდება ნელ-ნელა რა. კი, ცვდება. მაგრამ პროცესი უფრო მყარდება და სხვა რაღაცებს შეგიძლია მოახმარო მაგ ემოციის სიმძაფრე, ვიდრე შენი პირადი ინტერესები არის. მაგალითად, მე ეხლა გათვლა უფრო იმაზე მაქვს, რომ გარემოს რაღაც ემოცია ვაჩუქო, რომელიც შეგიძლია მანქანითი გასეირნებით ნებისმიერ ადამიანს მიანიჭო აი ორწამიანი კონტაქტით, რომელიც მას შეიძლება ვერ მიეღო მანქანის დანახვით კი არა, ვერც ხალხთან ურთიერთობით თვეების განმავლობაში. რაღაც ემოციის გადაცემას ხო რაღაც ზედმეტი საუბარი არ ჭირდება. უბრალოდ რო ჩაივლი მაგ მანქანით, უკვე ჩაივლი და ორი წამით შეიძლება თვალებს შეხედო და რაღაც გაუცვალო ისეთი, რასაც მისი ბევრი ახლო მეგობარიც ვერ მისცემდა. და მაგით მე ძალიან სიამოვნებას ვიღებ რა, მან ავტომობილი უბრალოდ რეკვიზიტი არის. პროსტო შეიძლება ყურადღება მოგაქციოს და თვალებს შემოგხედოს, თორე მანდ ხო უფრო პიროვნულ კონტაქტზე გადავდივართ. რას არც ისე ფასეულია დღევანდელ სამყაროში. და უკვე რაღაც გაუფერულებულია და იაფფასიანი გახდა თითქოს, მაგრამ ძალიან ძვირფასია და გვაკლია ადამიანებს.